ფრივო ვის გაუგონია დედაკაცის ცელი და ნამგალი, ა? თუ არ გაუგონიათ, ეხლა გაიგონო. მითამ მე რითი ვარ ნაკლები იმ დამპალ გოგიაზე. რა უყოთ, რომ ის მამაკაცია და მე დედაკაცი. მითამ ჩემზე წინ რით არის. იმასაც ორი ხელი და ფეხი აქვს და მეც. რა საფხარი და დავარდნილი მე ვნახეს. გვიშველე! შვილო გიორგი, სად მიხვა? გეშინი. არ ვიცი. ჰეი, ბიჭო! ვერ მიცნეს. სიფრთხილით უნდა ჩავიდეთ. ერთ დროს ეს ხიდი ჩვენს წინაპრებს აერთებდა სოფელთან. გლეხობასთან. გლეხობასთან? თუ შენ ნამდვილად გებრალება გლეხობა, ეს ჩატეხილი ხიდი უნდა ააშენო. ქრისტიანებო, გაიგეთ მოწყალება, ხალხო და ჯამაათნო, გაიკითხეთ მშიერ მწყურვალე გლახა. ოთარა მткრიო, მოიგე მოწყალება. შემოეთრიე. აი ღმერთმა გაცოცხლოს ღმერთ. შენ კი მოგიკვდა ეგ უხეირო თავი. იცოცხლეთ ოთარა მткრიო. დააგიბრიყვებია ჩემისთანა სულელი დედაკაცი და ლუკმაპურს პირიდან აცელი. მადლობთ. შეოხერო რომ აგიღია თავი და დაეხეტები მათხოვრად. ნამუსი აღარა გაქვს? ჩაცაცხლე. აი გაგიხმეს ეგ ხელფეხი. ნუ გეგონოს კი რომ მათს გიშვებოდე რასმე. აი ქვევში რაღაც წუმპე ნაძირალა დავრჩა. მაინც გადასაღვრელია და ბარემ შენ ჩაცეცხლე. იცო. ფუი შენს ნამუსსა. დაიცაში არ დასაცალებელო მოეთრია აქა. დაგხეთქი ეგ მუდრეგი ფეხები. ქვეყნის მათხოვარი დაეხეთები. ასრულებ ჩემნაირ დედაკაცებს. უიგაგიხმეს თავში მოხეროშა.
შეადრა და მალე დასამარხავო. მოიხერე მე. წამოვიდა მეხი და ვაი იმას ვისაც დაესწრა. კეთილი ქალი ბრძანდები და შენი კი ყველას ეშინია. ქალაჩუნები არიან და იმიტომ ჩემი რათ უნდა ეშინოდეთ, რა ბაღბაღდები მე ვნახეს. აბა ერთი შოლტის საქალამნე მოიტა. იქნება ქალამანის ამოსმაც არ იცი შესაძსოდაო შენა. დაიჭი. მოიტა ქალამანი. აჰა, ჩაიცვი შეუბედურო შენა. რა ოთარან თქვიო? გემართა მაგისი? მაშარა და მაგის თავის მზემ. ჩემ თავს პურს დავაკლებდი და მაგის ქალამანში მივცემდი. მადლობა მომიხსენებია ოთარან თქვიო. მადლობა, შენთვის მაგრად შეინახე. ძონძებში გამოიკარ არ დაგეკარქო. მეხი კი დავაყარე მაგ შენ თავს. მადლობა, კარგია მუქთა თორე მაგასაც ხომ ვერ იშოვიდი, გარჯით საშოვარი რომ ყოფილიყო. მადლობა, ეგ შენი მადლობა გინდა დახიე და გინდა დაფხრიცე. ვა, მადლობა. ემართა შენი? ისე მართა, მიწყალობა. მაგან ეგრეიცის. თუ მადლსა პილპილი არ მოაყარა, ისი არ შეუძლია? რა კარგი ქმარი ჰყავდა? იცნობდი? თედორი, ო. როგორ არა. ეგ 24 წლისაც არ იყო, როცა დაფრინდა. შვილის მოვლა ჟიალია თავის ყმაწვილ ქალობა. გიორგის? ო, გიორგის. დედასა და შვილის ორთავე აიყუშები არიან. გამარჯობა თებრო. შენ თებრო არა ხარ? მიცანი, შენ როგორ არ გიცანი? მე ხომ თქვენ შორის ვიზრდებოდი. შენ ხომ ბელო ხარ? გათხოვდი? დიახ, ქალბატონო. შენი ბავშვია? დიახ. რა კარგი ბავშვია. ქალბატონო, გენაცვალე, როგორ დამშვენებულ ხარ, გალამაზებულ ხარ. გათხოვდი? არა. უი. დიაპეტი. აი ცოცხლე შვილო, მიცანი გენაცვალე. როგორ არ გიცანი, სულ არ გამოცდილ ხარ. ძლივს გადავჭით. ვერ შევნიშნეთ, რომ ხიდი ჩატეხილი იყო. ის კარგი ვაჟკაცი რომ არ შეხვედრო და ნამდვილად დავიღუპებო. დიახ, ნამდვილად. დიდო ბატონო, იმ ჩატეხილი ხიდის აშენებაა დიდი ხანია გვინდოდა, მაგრამ უთქვენოთა წელი არა. მართალია. არჩილ, დავიდეთ. წავიდეთ. ნახვამდის. ნახე ბიჭო ქათმები. დიამბეგი გვეწვია ხუმრობა ხომ არ არის. აკაც ნახე. არ არის გზირო. გასდიძინა. ოთარან თედოში არავინ. რაცაც ჩადიხარ, შესაციკვდილე შენა. დიამბეგის თუ გვინდა დედაკაცო, განაჩვენთვინა. აი შე კურდო შენა. ვაიმე დედაო, მიშურეთ ხალხო. გავშვი გიორგი, მაგ გლახის გულისათვის თავსაც იმბიროთ ნუ გაიხდი. არჩი. ეს ის არ არის ჩვენ რომ გადაგვარჩინა. ის არის. ტანისამოს ისევ სვერი აქვს. შესაძლებელია. ეხი კი
დაგაყარე მაგ ქეციან თავზე. შეუხერო შენა. ტინის კალამანს ჩავიცვამ და მაგას კი არ შეგარჩენ. დედა ის ბიჭისა დაიკარგა. ორი ქათამი რას მიქვიან, მაგრამ ძალით ორჩხირსაც კი არ გაგატან. აჰა, საჯანაბო ქისაც აქ არის. იმ კიალ ქალაქში უამისოდ ფეხსაც ვერ გასდგა. არა უშავს რა, დამაცა გზირო. გუბერნატორთან წავალ და მაგას კი არ შეგარჩენ. როგორ დამშვენებულა. როდის მოეღება ამას ბოლო? თავადი მეფის მოხელე, მოსამართლე, მამასახლისი. დიამბეგი გზირი ყველა გლეხში ჩაგავს. და თან გული მოდით, რა არის ხალხი ჩვენი თუკმაყოფილო. ჩვენ განსაკუთრებული დამოკიდებულება უნდა დავამყაროთ გლეხებთან და ვეცადოთ შეუმსუბუქოთ მდგომარეობა. აი ახლა მე ვხედავ, რომ შენ გულითაც ანგელოზი ყოფილი. ღმერთო შენ მომიმართე ხელი. ბატონო შენი ჭირიმე. გზირმა ქათმები წამართვა. რასაბო ქალო, შენი ქათმისათვის ვისაც ძალიან. არ ზამინდა დავწერო. აქ ხაზოის ბანკის მილიონიანი საქმისათვის ვერ მომიწია შეკი ქათამს დაეძებ. აი რასაბო, რას? დედიჯან, ეს იაკეთ მოდი. მოდი. დედიჯან, გზირმა ქათმები წაგართო. ო შვილო. უსამართლო წაიყვანა რა. ო შვილო. არ ზამინდა დავწერო. არ ზაგინდა დაწერო. ეს საქმე 6 აბაზი ღირს. ამაც ამას მარკა უნდა, რეგისტრაცია უნდა, ღერბავოი ზბორი უნდა, ეს უნდა, აბა როგორ დედი? რა ქნა შვილო. საჯანაბო ქისაც მაგისათვის წამოვიღე. შენ ჩემთან მოდი დედი, მოდი ჩემთან. წამო. აქეთ მოდი დედიჯან. Здравствуй, ваши благородие. 1 копейка марка нужна. Дедиджан, амаз ღერბავი მარკა უნდა. 3 აბაზი დაიჭდება, მაიტა? 3 აბაზი. მოდი დედიჯან ჩემთან, მოდი. Акет мой дедиджан, акет, моди. Ваше благородие, эта женщина прощения хочет. Проходи. Привык даром дела делать. О, зачем даром? Деньги дай. Проходи. აბა დედიჯან ჩემ ფულები გალესე, 3 მანეთი უნდა რა, 3 მანეთი. დაიკარგე თქვენი კოჩიკი გაწყდეს თქვენ. უკვე ერთი თუმანი წამგლიჯეთ. უარესი ქურდები და ავაზაკები თქვენ ახართ, თქვენა. დამაცადეთ. მე თუ თქვენ ოინი არ გიყავით, ქალი არ ვიყო. გუბერნატორთან წახვა? წავალ. რატომაც არ წავალ? კიდევაც წავალ და კიდევაც მოახსენებ თქვენ კაცკაცობა. თქვენი კოჩიკი გაწყდეს თქვენ. გუბერნატორთან წავალ. Admiri ხარხანო. როგორ თუ სად მივდივარ? გუბერნატორთან მივდივარ, სამართალს ვეძებ. არ შეიძლება. რატომ არ შეიძლება? ეს ვიღაო ხერია, გამიშვით მე. არ შეიძლება. გუბერნატორთან მივდივარ, სამართალს ვეძებ. რა შეიძლება? რა ხმაურია?
ვინ არის? რა უნდა? ვიღაც ქვრივია. სამართალს ვეძებო. გამოუშვით. მობრძანდით. მობრძანდით. Гамарджобат, батону. Ваше превосходительство, она жалуется на сельского старшину, который отобрал у нее 2 курицы. 2. Из-за 2 кур губернатору? Она говорит насильственно, незаконно. Нет, закон нарушать нельзя. Надо добровольно. Боевая, видно, баба. Диак, батон, гори катами. Ну что ж, поможем ей, накажем виновных. Идите, мамаша. Шеника там и Сахшия. Тавшиха! Ջենտը շենի թավի։ Ջենի բեխի դամ կարդում եք շեգարչին, օթարանք պրյո։ Մաշարա դա շեգարչենդի։ Օթարանք պրյուիզ գոբես էգրիատ վիլատ վերգադ մուաբիջը։ Ravkna, sadda ikarka izbici. Georgi! ჩემი გიორგი ხომ არ გინახავს? არ მინახავს შეიძი.
ჯანეი არ გესმის შეუხერტიალო ამდრზეზე ადექი მეთქი რა ჩემი ფეხები გინდა ჯო თვითონ რო არ ვარგიხარ შენი ფეხები ვისთვის რის მაკნისია გამეჩები ცოტონი არიან მეთქი მე შენ რა გეპრიანება ის მეპრიანებო რო არამია შენთვის ჯამაგი ვარ პატრონს ატყვებ და ატყვებ ეპირუტყვებ მაინც არ გენანება მაშარა და თავზე დაისვობდი დაისვავდი მე ვიცი მაკეციან თავზე ბევრს მოსძოვდნენ აი რა ჩემებია რო აი შეუნამუსო მე რა რო სხვისია პირუტყის შებრალება არ უნდა კონდეს შენ სტერას ხომ არა უტანი ხარ უზურგი არა ქავა შენ გზადე დადი მეთქი თორემ რა ყურებზე ხახვი არ დამაჭრა ადა პირუტყს მიხედე თორემ ამ სახრეს ხომ ხედავ ალერთი გაბადე და ხელი მახლე ეს აგიჩვენებ საერთოდ აი შენა აბა დავიდეკ ბიჭოს შენ აღარ ახუმრობ აბა ეხლა შენ დამიდექი ვაი კაკათო ვაი თავიჯო ვიშვალე ხალხო მომკლა ხალხო ადამიანებო ქრისტიანები არა ხალხო მომკლა მოხისპილმა აი მე და ვაი თავიჯო ვაი კაკათო ვაი დავათანე მე შენ გიჩვენებ შეირსა ჩვენი პატრონის დედაკი ვადიე მოჯამაგირი არ გამილახავა გამარჯობა დედა შენსაც ცუდად იხსენიებ და უშინდელმა წყლინტმა მაგარა წადი უჩივლე თორე მე უჩივლე ვასამართლენო ჩემი პატრონი უბრალო სიტყვას არ მაკადრებს სულ პატიმში ვხევარ აგრე არ არის ბატონო ვიდი ეგა კიდენ არ ამკითხე მოვარდა ხელი აიღებ ჯო მაგდანს რა გულემსაო ან საქონელი არ გეწოდება ან შენი თავიო უყურებიბასა მოვარდა და სახრე ზედ გადამალეწა ახე აჰა ნახეთ აგერა აჰა ნახეთ აგერა ერთები აჰა ზურგი აი კიდენა ბეჭი ჩემ ბატონსაც დედა და მამა საფლავში აღარ დაუყენა ხელი მოწმე ყავს მოწმე მოწმე საიდან დაყოლებოდა იმ შუაღამეზე მოწმეს ვინ მომკვირდა მა როგორ დაამტკიცებ რომ ამ კაცს მაგცემა შენა მოიწმინეთ შენი ჭირიმე მეთონ მოგახსენებთ ყველაფერს მართალია ცემ ეგ კაცი ან გიჟია ან ერთი რამ ღვთის ნიშანია მაგის თავზე მართალია დედაც ხო მაგისთანა გადარეული და დამტყეული ხავ ბიჭო და შენ რაღა დავა გქონდა მაგასთან ის დავა მქონდა რომ მაგისთანა ნამუსახდილი კაცისაგან ქვეყანაა დაღუპული კაცი კაც ვეღარ ნდობია მაგის გამოისობით კარგ მოჯამაგირესაც სახელი აქვს გატეხილი თვითონ ხო მეძინა და ეძინა გამეჩებით მიეღძო ურამზე იმათმა საწოდაობამ დამწვა სხვა რომ არა იყოს ოთარანტ გიორგი ტყუილს არ იტყვის პირიანი ბიჭია მოსამართლენო ნება მიბოძეთ ერთი სიტყვა მეცავ თქვა მე ჩემ და თავად მიპატიებია გიორგის თვითა ოჩახ ბიჭო მე და ჩემ აღბერტი ოჩახ უპატიებია ხალხო აი გვერდებში მაგ გამსდარი ზოგი ამ ჩამდამუჯებულ ბედებსაც აკითხე ო უპატიებია გიკვდათ კაი პატრონი წაიღო შავმა მიწამ თევდური ვაიმე უშენოსა ჭირიც დალხინით სულ მღერითა და გალობით იცოდა
არ დამცალდაო. ნეტა ჩემი შვილი დავაშკაცებული მენახა და მერე თუნდაც ურმის თვალზე გავცბოდიო. სადედაბრო დღა დარჩა ეს ვაშკაცის იარაღი. კარგი მონადირეს ხელში იარაღს ჟანგი არ უნდა მოედოს. მართალს ამბობ, დედი, მართალს. მეც მაგას ავტირი, რომ მართალს ვამბობ. უხელისაც არ მოსულა. ნეტა სად დადის? თუ გული შევარდნია ვის მეზეთ, რათ უნდა მიმალავდეს? დროც ერჩის და ხანიც უწევს. მაგ ხნის ბიჭებს შვილებიც ახალ. ой, ნეტა მაგისი შვილი კი გამიგორა კავთაში და თუნდაც ცოცხალი დამმარხო. რათ უნდა მიმალავდეს? იქნებ მე ერთს ავფიქრობ. იქი სულ სხვა ამბავია. თუ გამტეხავ ამის ნაღველი გამტეხავს. არ მეუბნება. არ გამენდო ჩემი გიორგი. სანადიროთ რომ წავიდა 3 დღე შინ არ დაბრუნებულა. მას აქეთ დაიგდო ნახველმა. დააწვა რაღაც ლოდი გულზეთ. იქნებ კაცი. ღმერთო შენ უმაფიქრებინებ. ღმერთო შენ მიშველე. რა ვიცი. ამ წუთი სოფელში ფათერაკი ბევრია. შვილო ამდგარ ხარ კიდეც. მე კი ისევ ქვეშაგებში მეგულებოდი. ძილი გამიქთა, დედი. მე ჩემი ვქენ და ძილმა თავისი. არ იქნა და არ დამეძინა. გამიხარდა რომ გათენდა და გარეთ გამოვედა. რაღაც ნაღველი გაქვს შვილო. რაღაც ნაღველი. არ მეტყვი ბიჭო რა წაგეკიდა. ზოგი ჩემს გულშიაც ჩამოიხედე. ჩამიხედნია, დედი, ჩამიხედნია. და ვიცი რომ შიგმარტო მეგისი. მაგას არ გეუბნები. რას ჩახურულ ხარ და ჩაკეტილ ხარ შენს გულში. შენი ჯავრი გულში ჩამიჯდა ჭიასავით და ჭიასავით მქვალს და მჭამს. შემიბრალე და მაცოცხლე. დედი, გეტყვი და ნუ შემრისხავ. შენი უნებური საქმე მწადია. რიდი მქონდა შენი და ვერ გეუბნებოდი. რა არის შვილო მაგისთან? მოჯამაგირეთ მინდა დავდგე. გული შინ აღარ მიდგება. ეგ რას თქვი შვილო? ვაი შენ ჩემოთავ. ამას ვიშობდი დედი რომ გაწმენდი. მე შემიბრალე, ადამიანი ვარ. რა წაგეკიდა სამაგისო? მერე ვისთან აპირებ დგომასა? ერთადერთი სახლია, ან იქ, ან არსადა. ვისი სახლი ასეთი? გლეხისა თუ თავადისა? თავადისა. აქ ჩვენში?
ჩვენში არჩილს უნდა დაუდგე. ვაი შენ, ჩემო. მობზანდით ნათლიდე. გამარჯობა. ბატონი შინ არის. შინ გახლა. მობზანდ. მიეცით ნიჩსა გზაფართო, თაყვანისცემა ღირსებას. ნიჩსა ძლევს ზენა მხოლოდ კაცს და არა გვარიშვილობა. უი ბატონო, ოთარანთ ფრივიგია. ნათლიდეთ, მობრძანდით. გამარჯობა. დილა კარგა ყოფნის. მობრძანდი. დაბრძანდი. გესო, მოდი აქ. ოთარანთ ფრივი მობრძანდა. ჩაი მოარტი. ჩაი რა ჩემი საქმე. დილემშვიდობისა ნათლიდეთ. ხომშვიდობითა ბრძანდებით. ვართ შენი ლოცვითა და კურთხევით. მე ჩემთვისაც არა ვლოცულობ, ღმერთი არ შევაწყო მეთქი და თქვენთვის ადვილოცებთ. გვახედიცი ლაპარაკი. და კაი დედაკაცი კი ხარ. შენც რომ ჩემი დღენი გამოგევლო, ჩემს ტაფაში დამწვარი ყავ. შენც ეგრე ლაპარაკებდი. ადამიანს ვარამი და ჭირი ალაპარაკებს. ქვეყანაზე ჭირი რომ არ იყოს ადამიანი ენასაც არ მოიდგამდა. მეტი პარკია. ხინს რა ლაპარაკი უნდა. ძაღლს რომ უხარიან, კუდის ქნევითაც იტყვის ხოლმე. ნათლიდეთ, შენი ამბავი ვიცი. უსაქმოდ არ მოხვიდოდი. მართალია, უსაქმოდ არ მოსვარ. ბრძანე, შენი ხმალი და ჩემი კისერი. ჩემს გიორგის თქვენთან დგომა უნდა. სასიამოვნოა, ჩვენ ძალზე მოხარულნი ვართ. მაგრამ შენს უნებურად ეგ საქმე არ მოხდება. ჩემი ნებაც არის, ჩემი შვილი ჯერ მე და მეკითხა. ცხენიან, კაი ოჯახის შვილია, კაი მამის ჩამონავალია. თაკილობ და გვიანღა წუწუნი. თუ აგრია, უარს მე ვეტყვი. შვილი შენისთანა დედას. როგორ არ უნდა ნებდებოდეს? ნუ ეტყვი უარს. მე დედა ვარ და წამავალი. ის შვილია და მომავალი. იმისი დღენი გასავლელი მინდორია. მეგე ჩემი მანძილი გამივლია. მე ბოლოში ვარ ის თავში, წინი ვერ ავეფარები. მithom რა გაჭირება თუ შენი საამური არ არის? გაჭირვება რას მიქვია? სურვილია. იღბალია. შენ რომ მარტო დარჩები? მარტო დავრჩები. ზოგი ჩემს გულშიაც ჩაიხედე რამდენი ბღარტები მისის. ჭირადაც მეყოფიან და ლხინადაც. საქმეა ტოლამხანაგი მარტო ხელისა. წუთის სოფელი ვის აცლის მარტოობისათვის? მარტო თქვენისთანა, მარტონი თქვენა ხართ. მართალი გინდოდა და ეგეც მართალი. ნათლიდედა სიტყვას მარტო ეკლა დახმარობს. მარტონი თქვენა ხართ. ძლივს არ ვნახე გაღიმებული. ენაცვალოს მაგას დედა.
რა ამბავია, დედი? თითქოს 900 იქით მისტუმრებ ამოდელა ბარგი ბარხანას რომ მათა. არა, შვილო, უამისობა არ იქნება. დეიცოდნენ რომ კარგი ოჯახის შვილი ხარ. გან არიცია? გაგონილს თვალით ნანახის ჯობია. მეტის მეტია, დედი. თითქოს ქალი ვიყო და მათხოვებდე. ქალი რომ იყო, ეგრე ადვილად ვერ გამიფრინდებოდი ხელიდან. როგორ წნილად შემინახავდი თუ? არა, მაგას არ გეუბნები. ქალი ბედს შინ მოელოდინება. კაცი კი გარეთ ეძებს. ნება შენი იყოს, დედი. ამ ბარგი ბარხანით მივუვარ. ერთი მაინც შემომხედე. უკან აღარ მოეხედა. ჩემგან მიდის თითქოს ძაფიც არ იჭერს. სხვაგან მიდის თითქო თოკით ეწევია. ჩემგან მიდის და პატარა ნაღველიც უკან არ ახედებს. განა აქ არა დარჩა რა. სხვაგან მიდის და სიხარული მარტო წინა ყურებინებს. განა ყველაფერი იქ არის, სულ ყველაფერი. დედაშვილობაში შენ ჩემო ბარად არის. გული რათ იხედება გარეთ ორის თვალი და რატომ ერთი თვალი არ ებრმანის, როცა მეორე იყვრება. ვინ ვისთვისაო? რა საკითხარია დედაშვილობაში? ვაი რომ საკითხარი ყოფილა. არა შვილო, შენ გაიხარე, შენ. მე ჩემი სათმაყურებელს თვალს დავიბრმავებ და შენი სათმაყურებელით ვივლი და ვიცოცხლებ. გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა ჩამო. აი იქ წადი, მოგაწყობე. კეთილი შენი ჭირი. გამარჯობა. გამარჯობა. წამოდი შვილო. შენ კი გაიხარე, ერაკაი ვაშკაცი მოგვივიდა მოჯამაგირეთ. აი აქ მოეწყე შვილო, ამათ. ჯეთ. გიორგი. ბატონო. წამოდი, ახალ შენი გაჩერა. კეთილი შენი ჭირი.
გიორგი, როგორ მოგწონს? ერთი შეხედე გინდა აქე და გინდა იქიდან. სულ ლარსა და მწკრივშია ჩარიგებული. ეგრე ჩარიგება ვაზისა კარგია. ზედა ნიავი თანაბრად დაუვლის ყველგან. ძლივს არ ვნახე ერთი კაცი ამ სოფელში რომ მომიწონა ნაკეთები. ნაკეთებს კი ვერც მე მოგიწონებ. რატო ბიჭო? იმიტომ რომ აქ ფერდობია. ვაი შენ ჩემოთაო. შენ ბევრი არ გწოდნიერა ჩემო გიორგი. ბიჭო და საქმეც ის არის რომ ფერდობია და მზის გული ფერდობიცა. განა მაგას ვიწუნებ. მზის გულ ფერდობს რა ჯობია ვენახისათვის. მაშ რაც ამბობ? აქ ჩვენში ხომ ნამი არ იცის და მიწაც მშრალია. ჩვენში ვას სხვა უნდა. მერე მაგინდას თქვა. მერე ისე რომ ეგრე სისწრე ვაზი რომ ჩაგიყრი ამ ფერდობის გარდი გარდმო. როგორ გამოატარებ ვაზებში წყალსა? წყალი აღმახო ვერ ივლის. თუ გნებავთ ახლავე გადმოვგდებ წყალს და თქვენ თვითონ ნახავთ. არა, საჭირო არ არის. შენ მართალი ხარ ჩემო გიორგი. კიდევ კარგია ეხლა დროზე შემომესწარ, თორემ აქაურ გლეხკაცობას სიცილადაც არ ვეყოფოდი. უეცარიც კი პურტი ვიგებენ. რაც ვენახი ჩავყარე, სულ ხელახლად უნდა გადავაკეთო. შეცდომა მომსვლია. ვინ გითხრა? გიორგი. პატარა ბავშვი დამიჭირა ისეთ შეცდომაში. სირცხვილით არ ვიცი სად დავიმახო. ეგ რა მოგწია. ის ჩემო კარგო რაც თავმოწონებულ არცოდნას მოსდის ხოლმე ყოველთვის. ამოვიკითხავთ წიგნებიდან რაღაცას და გონია. შენ და წიგნების აბუჩად აგდება? მე აბუჩად წიგნს კი არა, ჩემ თავს ვიგდებ. ყველა გონიერი კაცი თუნდაც უწიგნოც, აი ეს ჩვენი გიორგი. ზოგჯერ მწიგნობართათვისაც კი ოსტატია და მასწავლებელი. გამიგონე, არჩილ. იცი რა უნდა გითხრა? მე ვოცნებობდი. ჩვენს ეზოგარემოში 64 შემექმნა. ერთი სიტყვით ედემის ბაღი. დიახ, ედემის ბაღი. ახალ მოჯამაგირეს დაავალე. რომელს? გიორგის? განაკ შეძლებს? შენ არ იცი ეგ რა ბიჭია. ეგ ყველაფერს შეძლებს. მართლა? გადია! გადია! აქა ვარ გენაცვალოს გადია. გადია, გიორგის დამიძახე. ეხლა. ნეტა რას დადიხარ გაწედილი გიჟილი. მოდაა გადია, მოდა. გიორგი ბიჭო. ქალბატონი გიბძანებს მოდი. ეხლა
გიორგი, მოხვედი? აქ მო. გიორგი. ერთი ეს ნახაზი მინდა გაჩვენო. ეს უხერი რამ დამიტუნა მუხლები. ფეხი გადმოდგი. რა სიბუზები. ახლად მოყარი პატარ ძალსავით. ნუ გეშინია. არ შეგჭამ. ერა, ბრთხოლა მამიჩემა. ჯადო მეწევა უკანა თუ ხატი არ მიშვებს წინ. მოდი გიორგი, მოდი. აი ჩემო გიორგი. ჩვენი სახლის წინ აი ამ ადგილს მიხოლ-მოხოლ გზები უნდა გაუკეთდეს. გზებსა და გზებს შუა აი ასეთი პლები უნდა დაიკვალოს. ხედავ? მე ვერაფერს ვერ ავხედავ, ქალბატონო. შენი ჭირმე სხვა დროს მიგწა. თვალები ამება რეტი დამესხა. ვერც ვერას ავხედა, ვერც ვერა მესმის რა. კარგი, წადი. რას მიბძან? აიღე ოქრო. გამომართი. აიღე. გამომართი ოქრო. ეს რა მშვენიერი ბაღია. ჭეშმარიტად 64-ია. ასეთი შესანიშნავი ბაღი არ მინახავს. მადლობთ. არჩილმა გააკეთა? არა, ჩემო კარგო. ეს ყველაფერი მე გავაკეთე. წავიდეთ. მოვძანდით. შენ გააკეთე. შენი გაშენებულია ეს ბაღი. შენ კი შემოგევლა შენ. გამარჯობა, გენაცო. გამარჯობა. მშვენიერი ბაღია. რაც ახალი მოჯამაგირი აიყვანეთ. თქვენი კარმი და მოსულ შეიცვალა ჩემო არჩილ. ეხ, ჩემო მანანა, ეგენი არიან რაც არიან. აი ჩემი და გესო არ მეთანხმება. მაგრამ ჩვენ რანი ვართ? ჩვენ დაბლანდულნი ვართ. ეგენი კი გვირისტით შეგრუ. იმ გვირისტით, რომელიც ბუნება მიცის და ბუნება ხომ იცი რა ოსტატია. ეგენი ჩაკირულნი არიან. ჩვენ დონდლონი, დუნენ. აბა იმათ სიმღერას უყურე. ერთი გრძელი კვნესაა და მაინც სიმღერას უძახია. ჩვენი სიმღერა კვნესა არ არის, მაგრამ მაინც ლხენა ვერ დაგვირქმევია. შრომა ამათი სიცოცხლის ძალა და სილამაზე. ნადირის დაცვისის დილიდან საღამომდე საჭმლის საშუალად. და ამისათვის უნდა ვაქოთ და ვადიდოთ ადამიანს. ადამიანობა უნდა ემჩნეოდეს.
გიორგი ბიჭო წამო არჩილი გიბრძანეთ თივას მიხედეო Hello. Amo. Hey. Amo. Amo. Hey. აბა ჩქარა ბიჭებო, სანამ დაბინდებოდეს, ჩავიტანო. Hey. Maitza, bicho, vamos, matoria, bicho, კაცო, maitza, ამო. აბა მოდი ახლა მე დამეწიდე. არა ბატონო, რა სამწე? მოიცადე, არც არ გაგიშვენ. მე. აჰა. აჰა. რას ლაზღანდარები გლეხებს? ველაზღანდარაები? მე ამათაგან ზოგჯერ ჭკუასა და ხშირად ენას ავსწავლობ. ჰეი, პეტრე! გიორგია. პეტრე! ეთავის სათივისა გვერდულად ატყავს, ეგრე არივარგებს, გაასწორე. გიორგი, დიახ ბატონო. რა სიცახოდი? ცოტა თანაბრად ვერ ადის თივა. ავდრის წყალს დაიგუბებს და გაფუჭდება. ის დაუძახე პეტრეს გაასწორე მეთქი. შენ მართალი ხარ? პეტრე! პეტრე! გიორგი მართალს ამბობს, თავი ვერ ედგნის კარგად. აქ ღმერთი არ გამწრომია, გაასწორება უნდა. ნუ დამზარდები შენი ღმერთის გულისათვის. შენ ამოდი და მე ჩამოვარ. კლავებიდან მოსწი კაცს. აბა წადი. თვალიც აკლდება და ხელი ძღალატობს. ახალსა ნამუდრაგალსა ბერის ჯობია ჩანჩალიო, გულს ნუ გაიტერ. გიორგი, იცი იგი დაგმა თივისა. ამბობენ მაგას ცოდნა უნდაო. გლეხის ხელობა რა არის, ქალბატონო? განას ად გავიზარდე. აი გაცოცხლა ღმერთმა, ქმაც იცი და კეთებაცა. მე წავალ ზევიდან გადმოვხედა. ძალიან მაღლა მიიწევს ებიჭი. გიორგი, როგორ სწრაფად მოიწევ მაღლა? თითქმის ჩემამდე მოახცი. აი ლანის ხელით მოხდე. როგორ გეტყვება, ქალბატონო? ჩემთან სახლში. ღმერთო, რა შეგწოდეთ ამისგან? ღმერთო, შენ გადაგვარჩინე ამ უბედურება შენი ჭირი. ნელა, თქვენი ჭირი მეტნელა. აქეთ მობრძენი შენი ჭირი, აქეთ.
მე მაგას ხელს ვერ მოვიდებ. ეგ ამ ქვეყნისა აღარ არის. ერთის წადე, თუ ღმერთი გძამს ხელი დაადე. რაც გინდა მთხოვე ოღონ მაგის ცოდოს კი ნუ დაადრილებ ჩემს სახლში, ჩემს თავზე. ტყუილი წვალება იქნება. შიგანური სულ შეგრეულია. ხმეხტუჩი. განასადილადაც გახდა საქმე. ვაიმე უბედურს. შვილო გიორგი. აბა ერთი მომხედეთ შენს დედას. რა დაგემართა ბიჭო. ვაშკაც რამ გძლია ისე რომ დედისათვის თვალს ვერ ახელ შვილო. წყალი. წყალი. ვინოს ჯობ? ენაცოს დედა. დედის ერთავ მამის ობოლო. ერთი ხმაგამე. ერთი კიდევ მომხდე. დედი ხედავ ამ ანგელოს. ხედავ შილო, ხედავ. ეგ იყო ჩემი ბედის წერა. არა ვნანო ფარა. ნეტავერთი შენს კალთას მამთხოვევინა და მერე მომკლა. ხედავ დედი ცოცხალი ვიყავ და მაგის ღიმს ვერ ვეღირზე. ვთები და მაგის ცრემლის ზედამდის. ესეც მეყოფა. არა ვნანო დედი, არა. მივდივარ და თან მიმაქვს მაგის ცრემლით განედლებული სიხარული. მოიწუხებ დედი. შენგან გამიგონია რასაც არის შვილება რა კაცი არ მაეთრევინოსო. გან არ ვიცოდი შენ ვინ და მე ვინ. სად მოგწდებოდი ცაში ვარსკვლავს. მინამ ცოცხალი ვიყავ ვერ გაგიტყდი. გვდები და გეუბნები. გვდარ კაც რაღა მოეკითხება. გვდარი ყველა თანობა. ჭირიმე მარტო მომყოფეთ ჩემს მკვდარ შვილთან. მე არა მიშავს რა. ვაი რომ არა მიშავს რა. ვაი
არის არა. მე დაგჭირდა გიორგი აღარ არის. შვილო, სამიკვე. მომიკვდი შვილო. შენ უნდა დაგიწერე შვილო და მე დაგტირი. ამ ხელებმა გაგზარდეს და ამ ხელებმა უნდა მიწა დაგახაროს შვილო. ვაი, დედა სამ დღის მომწრეს. მიშველე, რა ვქნა. საჭიროა პანაშვიდი ჩვენ გადავუხადოთ. დიახ. ახლო სოფლებიდან ხვრებს დავიფარეთ. ისე დავმარხოთ, რომ ქვეყანა გავაკეთოთ. კიდე ცოტა მოვიმანიოთ. არ შემოდაო. ნუ მიწყენ კი. და გიორგის სამბავი აგრე ადვილად თავიდან მოსაშორებელი არ არის. გიორგი შეერთავდი? არა. მეც აგრე მოიქცეოდი. გამოდის რომ გვარი შვილობამ კარი გულისა არ გაუღო. არ მიყვარდა და იმიტომ. არ მიყვარდა. ჩვენი ვაიც მაგაშია. არ გიყვარდა იმიტომ რომ ბლეხკაცი იყო. არ გიყვარდა ვინ? თაყვანის მცემელი ღირსება არ გიყვარდა. არ გიყვარდა ის, ვისაც ცისხივითაც ისკრონებს მშვენიერება სულისა. შენ ვერც კი მიუხვდი სიყვარულს. კაცი თურმე თავს გევლებოდა. გიორგი მთელი წიგნი იყო, ხით გაღმა დაწერილი. იგი წინ გადაგვეშალა და ვერ წავიკითხე. ნახევარი კაცნი ვარ და ვაი რომ უკეთესი ნახევარი მოგთლია. არავნანო, არავ. მოკვდა და ეს უწყინარი სიტყვები ჩვენ დაგვიგდო. ჩვენი თავის განსაკითხავ. ნუ ეგრე გამასწორებ მიწასთან. მეყოფა. ძალიან პატივი გისცემ. რა პატივი? კაცი მოიძნეს და ქვეყანას ამითი უბმენ თვალს. ხო. წავიდეთ არჩი. ეგ რას თქვეს არჩი, გაიგონე?
ნუ გიგვირს. რატომ არ უნდა მიგვირდეს? ჩვენ წმინდა გული ჩვენი ვალი გადავიხადეთ და იმათ კი ჩირკი მოგწრეს. ისინი თავის მხრივ მართავნიერია. ჩვენ შუა ხიდია ჩატეხილი. ისინი იქით ნაპირას დარჩნენ, ჩვენ აქეთ. მას წასულია ჩვენი საქმე. თუ მართლა ეგრეა. ვინ გითხრა? ჩვენისთანებისა იქნება ხო, მაგრამ იმათი კი არა. დედი მეძახიშვილო, აქა ვარ გენაცვლოს დედა. დღევანდელ დღეს დაიბადა. ერთი ჩემს გულშიაც ჩამოიხედე. ჩამიხედნია დედი, ჩამიხედნია. და ვიცი რომ შიგ მარტო მე გისი ვარ. იცი შვილო, იცი გენაცვლოს დედა. წახვედი შვილო, მოვდივარ გენაცვალე. მეძახი, ღმერთო შენ ძალღონე მომეცი, როგორ მე მივახციო. ცივა დედი, ცივა. ცივა შვილო. ცივა გენაცვალოს დედა. ვაი დედა შენსა. ვაიმე შვილო. წახვედი შვილო. მეძახი, მოვდივარ. ღმერთო შენ ძალღონე მომეცი, როგორ მე მივახციო. ვაიმე. მეძახის. აბთარი არ იყოს და არასწრიდეს ვისი მესაფლავს. დავაფრთხოთ, მადლია. აბე ერთი ვნახოთ. არა, აბთარი არ არის. დახე, ზაღლი, პატრონს არ მოშორებია. გიორგის საფლავია. ეს ოთარანთქვრივია. მას სხვა ვინ იქნება? გაწყდა ეს რკინის დედაკაცი. ეს ფესმაგარი ხეც წამოიქცა. ცოდოა, ცოდო. სხვა ვინ არის სოდო ამუთავ ბოლო უსწორ მასწორო წუთის სოფელში?